ჩრდილო კავკასიელი მებრძოლები რუსეთის წინააღმდეგ მორიგ საღვთო ომს იწყებენ. ვიდეო მიმართვა დღეს დოკუ აბუ უსმანმა, იგივე დოკუ უმაროვმა გაავრცელა. აქ კავკასიაში რელიგიური ნიშნით თქვენს ძმებს და დებს ხოცავენ. შეხედეთ, კავკასიაში თითქმის ყოველ კვირას იღუპებიან მშვიდობიანი მუსლიმანები, აცხადებს ამირი. დოკუ უმაროვის ერთ-ერთი ბოლო მიმართვა ერთი წლის წინ გავრცელდა, სადაც მან მოსკოვის დომოდედოვოს აეროპორტში განხორციელებულ ტერაქტზე აიღო პასუხისგებლობა. Კავკასიის იმედათის ხელმძღვანელი დოკუ უმაროვი რუსეთსა და კავკასიაში მცხოვრებ მუსლიმანებს ჯიჰადისკენ, საღვთო ომისკენ მოუწოდებს. კავკას ცენტრის ვებგვერდზე მოჯაჰედების ვიდეო რგოლი დაიდო, რომელშიც ამირი დოკუ აბუ უსმანი რუსეთსა და კავკასიაში მცხოვრებ ერთმორწმუნეებს მიმართავს. დებოდა ძმებო, მოგიწოდებთ შემოგვიერთეთ ჯიჰადში. მიმართავთ პუტინს და ყველა უწმინდურს, რომლებიც ამ ომს აღვივებენ და ჩვენებს ხოცავენ. ეს ახალგაზრდა მოჯაჰედი 18 წლისაა. 18 წლის წინ მამამისი იდგა აქ, შემდეგ ამის შვილი დადგება. დღეს ვერ წაგვართმევთ თავისუფლებისკენ სწრაფვას. გამარჯვება ჩვენი იქნება და კავკასიაში შარიათი დამყარდება. ცნობილი ჟურნალისტი მატოი განაპოლსკი ამბობს, რომ პრობლემის ძირითადი მიზეზი კორუფცია და კრემლის არასწორი პოლიტიკა. Лесные братья продолжают. Чечнечи ტყის ძმები განაგზობენ მოქმედებას, მაგრამ ყველაფერი გადავიდა დაღესტანში და ეს უდიდესი პრობლემაა. დიახ, უკვე აღიარებულია, რომ ეს ატარებს რადიკალურ რელიგიურ ხასიათს. ამის ინსპირაცია საუდის არაბეთის მიერ ხორციელდება, მაგრამ უიღბლო, მკვეთრი და არამართლზომიერი მოქმედებები რუსეთის სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან მძიმე შედეგს იძლევა. საქართველოს პარლამენტის წევრის ნუგზარ ციკლაურის შეფასებით რუსეთი თავად რჩება მთავარ პრობლემად კავკასიაში და დესტაბილიზაციის ბიძგით სწორედ კრემლიდან მოდის. რუსეთი აღარ რჩება დღეს თავად სტაბილიზირებელ ფაქტორად ჩრდილოეთ კავკასიაში და ეხლა თუ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ კიდევ უფრო მეტი იყოს წნეხი ხალხზე, ხო, პასუხიც იქნება კიდევ უფრო ადეკვატური და უფრო მეტად დამანგრეველი რუსეთისათვის. ისტორიკოსი გიორგი ანჩაბაძე მიიჩნევს, რომ ჩრდილო კავკასიაში მიმდინარე წინააღმდეგობის პროცესში რელიგიურმა ლოზუნგები იმძლავა. თანდათანობით უკვე წინა პლანზე წამოიწია უკვე ისლამისტურმა ლოზუნგებმა და უკვე ახლა ისლამის ლოზუნგებით არის ძირითადად ბრძოლა. მიმომხილველების პროგნოზით ჩრდილო კავკასიაში წინააღმდეგობის მოძრაობა და შეტაკებების ინტენსივობა კიდევ უფრო გაიზრდება.